მთავრობა ანაკლის კრედიტორებს კომერციულ რისკებს ვერ დაუზღვევს ამის შესახებ ინფრასტრუქტურისა და ფინანსთა მინისტრებმა ანაკლის პორტის საინვესტიციო ხელშეკრულებასთან დაკავშირებით გამართული შეხვედრის შემდეგ განაცხადეს. მინისტრების თქმით, გარკვეული შეთანხმება პორტის კრედიტორების სხვა მოთხოვნებთან დაკავშირებით მიღწეულია, თუმცა კვლავ რჩება აზრთა სხვადასხვაობა კომერციული რისკების დაზღვევასთან დაკავშირებით. ანაკლის პორტის საინვესტიციო ხელშეკრულებაში ცვლილებების შეტანაზე შეხვედრა კონსორციუმის მთავრობისა და საფინანსო ორგანიზაციების წარმომადგენლების მონაწილეობით ამ წუთებშიც მიმდინარეობს. ნუცა შუბაშვილი იმყოფება ადგილზე და დეტალებით გვერდდება პირდაპირ ეთერში. ნუცა გისმენთ, ამჯერად რაზე მსჯელობენ მხარეები და თუ შეიცვალა სიტუაცია დილის შემდეგ გარკვეული ცვლილებები თუ არის შესული შეთანხმების ნაწილში. ანა, როგორც აღნიშნე, შეხვედრა ამ წუთებშიც მიმდინარეობს და მას უკვე ესწრებიან როგორც ფინანსთა, ასევე რეგიონულ განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრების მოადგილეები, ასევე როგორც აღნიშნე, შეხვედრაზე იმყოფებიან ანაკლის განვითარების კონსორციუმის წარმომადგენლები და საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ჯერჯერობით შეხვედრა კვლავ მიმდინარეობს, ის არ დასრულებულა და ახალი კომენტარები საკითხთან დაკავშირებით არ გაკეთებულა, თუმცა როგორც ცნობილი არის, დღის განმავლობაში ხელშეკრულებასთან ცვლილებებთან დაკავშირებით არაერთი კომენტარი გაკეთდა მათ შორის მთავრობის წევრების წარმომადგენლებისგან და როგორც ცნობილი არის მთავრობის პოზიცია ასე ვთქვათ კომერციული რისკების დაზღვევასთან დაკავშირებით და ტვირთფურნის რისკების დაზღვევასთან დაკავშირებით კვლავ უცვლელი არის. მთავრობა მიიჩნევს, რომ სახელმწიფომ მსგავსი რისკები საკუთარ თავზე არ უნდა აიღოს და მაია წკიტიშვილის განცხადებით, ინფრასტრუქტურის მინისტრის განცხადებით, იგი ფიქრობს, რომ მსგავს რისკებთან დაკავშირებული საკითხები თავად ანაკლის განვითარების კონსორციუმსა და კრედიტორებს შორის შეთანხმების შედეგად უნდა გადაწყდეს. იგივე პოზიცია აქვს ფინანსთა მინისტრ ივანე მაჭავარიანსაც და დღეს ფინანსთა სამინისტროში გამართული შეხვედრის შემდეგ მხარეებმა განაცხადეს, რომ სახელმწიფო ისედაც დიდი დოზით მონაწილეობს ანაკლის სპორტის პროექტში, მაგალითად იგი პასუხისმგებელი არის რკინიგზისა და საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაზე, ასევე სხვა მიმართულებებით და მთავრობას არ მიაჩნია მიზანშეწონილად, რომ კომერციულ რისკებშიც ჩაერთოს. თუმცა რაც შეეხება საერთაშორისო ორგანიზაციების კრედიტორების სხვა მოთხოვნებს, როგორც ცნობილი არის, 8 პუნქტიანი მოთხოვნა არსებობს. სხვა მოთხოვნებთან დაკავშირებით მთავრობის წევრებმა ჩვენთან საუბარში განაცხადეს, რომ გარკვეული შეთანხმება და კონსენსუსი მიღწეული არის და პრინციპში მთავრობისთვის 8 პუნქტიანი მოთხოვნების სიიდან 7 პუნქტი მისაღები არის და გარკვეული შეთანხმება უკვე მიღწეული არის ამ მიმართულებით. თავარი აქ არის ინვესტორის კომერციული რისკების დაზღვევა, რომელზეც ჩვენ არაერთხელ გვითხოვს, რომ ყველაზე რთული პოზიცია სახელმწიფოს მხრიდან იქნება ეს სწორად, რადგანაც სახელმწიფოს არ შეუძლია ინვესტორის კომერციული რისკების დაზღვევა. ეს არის პოზიცია, სადაც ჩვენ ვსაუბრობთ ბანკებთან და კონსორციუმთან იმასთან დაკავშირებით, თუ რა დამატებითი ინსტრუმენტების გამოყენება არის შესაძლებელი ამ კომერციული რისკების დასაზღვევად, ისე რომ სახელმწიფოს არ მოუწიოს ამ რისკების დაზღვევა, რა საერთაშორისო ორგანიზაციების, საერთაშორისო ინსტრუმენტები, ან უშუალოდ ბანკების ინსტრუმენტები არსებობს ამისთვის, რომ დაეხმაროს ინვესტორს ამ რისკების დაზღვევაში. დანარჩენ საკითხებს, რაც შეეხება პრაქტიკულად ყველა საკითხზე, გვაქვს პრინციპული თანხმობა მიღწეული, შეთანხმება იმასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფომ უმეტესწილად გაეზიარა ყველა ის მოთხოვნა, რომელიც ბანკების მხრიდან იყო. ჩვენ წავედით წინ და ბევრ სხვადასხვა ტიპის რისკს უზღვევთ და პოტენციურ რისკს უბათილებთ, მოდი ესე ვთქვათ, თუმცა საკუთრივ ბიზნეს რისკი ტვირთების რაოდენობა იქნება თუ არა ამდენი. ხო, აი ამ კორიდორზე იქნება თუ არა ეს ტვირთება, ხო, ჩვენ მან თავს ვიკავებთ და მიგვაჩნიათ, რომ ზუსტად იმიტომ არის კერძო ინიციატივა ეს და იმიტომ არის კერძო და ესე ვთქვათ საჯარო პარტნიორობის ერთ-ერთი მაგალითი, რომ ეს რისკები უნდა თანაბრად გადანაწილდეს. ჩვენ ვერ ავიღებთ იმაზე მეტ რისკს, რაც სახელმწიფომ უნდა იყოს. შეგახსენებთ, რომ ჩვენი ვალდებულება იმის შესახებ, რომ იმის თაობაზე რომ გავიყვანოთ რკინიგზა, ჩვენი ვალდებულება იმის თაობაზე, რომ გავიყვანოთ გზა საავტომობილო, ჩვენი ვალდებულება, რომ დავეხმაროთ მიწების გამოსყიდვაში, ჩვენი ვალდებულება, რომ 100 მილიონი
დაფინანსება გამოუყოთ. ეს ყველაფერი ძალაშია და ურყევია. ამას ზემოთ კიდე წავედით ბევრ შემხოთ ნაბიჯზე. სულ მთლიანად თუ ამ პროექტის რისკის მნიშვნელოვანი წილის გადმოტანა მოხდა სახელმწიფოზე, მაშინ სადღა კომერციული კომპონენტი, სად არის კერძო ინიციატივა? დღეს კომენტარები გაკეთდა ასევე თავად ანაკლიის განვითარების კონსორციუმის წარმომადგენლების მხრიდანაც. ისინი ამბობენ, რომ სამივე მხარეს შორის, როგორც კონსორციუმის წარმომადგენლების, ასევე ხელისუფლების, ასევე საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციების მხრიდან არსებობს მზაობა, სწორედ ამ 8-პუნქტიან გეგმაზე და მოთხოვნათა სიაზე მოხდეს შეთანხმება და ისინი ამბობენ, რომ ანაკლიის სპორტის განვითარებას და სპორტთან დაკავშირებულ ვადებს პრობლემა არ ექნება. ყველა მხარე არის მზად დათმობებზე და ამაზე არის ზუსტად საუბარი ყველას მხრიდან და მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ ამოცანა დღეს დგას ის, რომ გარკვეულ საკითხებზე ამ 8 პუნქტიდან საგრძნობ რაოდენობაზე მივახციოთ გარკვეულ პრინციპულ შეთანხმებას. ზოგადად უმრავლეს საკითხებზე არის ძალიან ცოტა განსხვავებები, ამიტომ ორი დღის განმავლობაში ვიმუშავებთ, რომ ყველა თემა ბოლომდე მივიყვანოთ, ყველა საკითხი. მაგრამ საზოგადოდ არის სრული მზადყოფნა თანამშრომლობისათვის ყველა მონაწილე მხარის მხრიდან, ეს არის ძალიან დამოიმედებელი და მე ვფიქრობ, რომ იმ ტემპით და იმ რესურსებით, რომლებიც მოზიდულია ახლა ყველა ფინანსური ინსტიტუტის მხრიდან, ჩვენ ამ ორი დღის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესი გავაკეთებთ. ლაპარაკი არის ტვირთების მოძრაობის რისკის დაზღვევაზე, ვეძებთ მექანიზმებს, როგორ შევქმნათ ეს საგანმანათლებლო მექანიზმები. ვადები ზუსტად როგორც არის განსაზღვრული, ყველაფერი ვადებში განხორციელდება. არანაირი გადახედვა ვადის არ ყოფილა არასდროს, არც განიხილება და ვადებში განხორციელდება. დღეს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ჩვენთან საუბარში ისიც განაცხადა, რომ სავარაუდოდ ამ ხელშეკრულებაში ცვლილებებთან დაკავშირებით კიდევ გაგრძელდება შეხვედრები და მას შესაძლოა კიდევ სავარაუდოდ რამდენიმე რაუნდი დაჭირდეს და ამ მიმართულებით ანაკლიის განვითარების კონსორციუმისთვის მიცემულ ვადა შესაძლოა გაგრძელდეს და ეს 15 ივნისსაც არ დასრულდეს, როგორც მაია ცქიტიშვილმა განაცხადა, მთავარი არის ახლა რომ მხარებს შორის შეთანხმება შედგეს. მაია ცქიტიშვილმა დღეს ასევე ისაუბრა იმასთან დაკავშირებით, თუ რა ეტაპზე არის მთავრობის ერთ-ერთი აღებული ვალდებულება პორტის პროექტთან მიმართებაში. როგორც ცნობილი არის, მთავრობის ვალდებულება, ერთ-ერთი ვალდებულება ამ მიმართულებით არის, რომ პორტთან მისასვლელი რკინი გზის და გზის ინფრასტრუქტურა უზრუნველყოს. რაც შეეხება პროექტის ვადებს, ამჯერად 15 ივნისი არის ვადა, რომელიც ჩვენ გვქონდა დათქმული ჩვენ მხარეებს შორის. რა თქმა უნდა, იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ ბანკებსაც და სახელმწიფოებსაც და ინვესტორებსაც გვჭირდება დამატებითი დრო, რა თქმა უნდა, ჩვენთვის 15 ივნისი ეს ვადა პრინციპული არ არის. ჩვენთვის პრინციპულია, რომ ამ ხელშეკრულებას დადებითი დინამიკა გქონდეს, ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა გარკვეული პერიოდით კიდევ გადავწევთ ამ ვადას, იმისთვის რომ ეს მოლაპარაკება გაგრძელდეს. ჩვენ პროექტირების პროცესში ვართ, უშუალოდ ეხლა ჩვენ გზების დეპარტამენტის მიერ აქვს გაფორმებული ავსტრალიულ კომპანიასთან უბრალოდ ხელშეკრულება გზის პროექტირებასთან დაკავშირებით. ინვესტორების მხრიდან მოთხოვნები გზასთან მიმართებაში, როდესაც სახელმწიფომ უნდა აუნაზღაუროს მიყენებული ზიანი ინვესტორს იმ შემთხვევაში, თუ სახელმწიფო დროულად ვერ შეძლებს ამ ინფრასტრუქტურის უზრუნველყოფას, ამაზე ჩვენ თავიდანვე ვთქვით, რომ ეს არის შესაძლებელი, რა თქმა უნდა, ჩვენ ეს განვიხილოთ და ეხლაც ამას ვადასტურებთ. შესაბამისად, გზასთან და რკინიგზასთან დაკავშირებით კითხვები არც არსებობდა. ანაკლიის სპორტის საინვესტიციო ხელშეკრულებაში ცვლილებების განხორციელებასთან დაკავშირებული შეხვედრა ამ წუთებში მიმდინარეობს და იგი სავარაუდოდ 1 საათში დასრულდება, თუმცა როგორც ცნობილი არის, მოლაპარაკებები უკვე იგეგმება, რომ ხვალ დღის განმავლობაშიც გაგრძელდება. მე კი შეგახსენებთ, რომ საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციების მხრიდან, რომელიც კრედიტორები არიან ანაკლიის პორტის და რომელთაც 400 მილიონი დოლარის საკრედიტო ხაზი უნდა გამოუყონ პორტს მშენებლობისთვის, პირველი
ფაზის მშენებლობისთვის მათ აქვთ 8 პუნქტიანი სია მოთხოვნების და ერთ-ერთი მოთხოვნა ამ სიაში არის ის, რომ სახელმწიფო გარკვეულ გარანტორად და რისკების დამზღვევად იყოს კომერციულ რისკებთან მიმართებაში ტვირთბრუნვასთან დაკავშირებით და როგორც აღინიშნა, სწორედ ერთ-ერთი მთავარი და საკვანძო საკითხი არის აი ამ შეხვედრების განმავლობაში განსახილველი. დიდი მადლობა ნუცა შუბაშვილმა გაგვაცნო თუ რა დეტალები განიხილეს დღეს ანაკლის სპორტის დაფინანსების საკითხთან დაკავშირებით მთავრობამ, დონორმა ორგანიზაციებმა და თავად ანაკლის განვითარების კონსორციუმმა, კერძოდ როგორც ირკვევა, მთავრობამ მზად არ არის იმისთვის, რომ დააზღვიოს კრედიტორების რისკი ანაკლის სპორტთან დაკავშირებით.